როგორ მიყვარს აკაურო აბა ისული მაქს რომ ნახოთ ეს მონაწილეები რაშვეთან ერთად კულინარიული მეგაშოუ სამზარეულოს ომების ახალი სეზონის ათირჩეული წყვილი უკვე ცნობილია. შესარჩევი ეტაპის წარმატებით გავლის შემდეგ დღეს მონაწილეები პირველად შეერკინებიან ერთმანეთს. კონცეფცია, ტექნიკა, გემო და ვიზუალი სწორედ ამ კრიტერიუმებით შეფასდებიან მონაწილეები. გადაცემის შემქმნელები მაყურებელს წინ განსხვავებულ და მრავალფეროვან სეზონს პირდებიან. ძალიან კაცრი შეფია რა. ვერიტას შეესწროს. მარილი დამეკნა. ამათ მარილის დაკნა აქვს და გამახარე ხა მიდი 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 აია აია ხალხი მორჩა მღერის და ჩვენთან რა ხდება საინტერესო თავგადასავალი იწყება და ათეულის პირველი დავალება იქნება მზადება ცივი ზამთრისთვის. მონაწილეებს კომპოტებისა და ტკბილეულის სახლური რეცეპტით მომზადება მოუწევთ. ამ დროს წარმოდგენილი იქნება საქართველოს ყველა რეგიონისათვის დამახასიათებელი ნუკვარი. კონკურსანტებმა ერთი შეხედვით უმარტივესი დავალებაც უნდა შეასრულონ. შეწვან კარტოფილი. ის დრო არის, როცა ბევრ განოჯახებში ამ ზამთრის მარაგს აკეთებენ ან უკვე გამზადებული აქვთ, ამიტომ პირველი ტური ამის გარშემო იწიანებს, რაც შეხება მეორე ტურს. Akat ყველასთვის საყვარელი შემწვარი კარტოფილი გვექნება და აი ამ ტურის ინტრიგა სწორედ ამაში მდგომარეობს რომ რანაირად შეძლებენ ეს კონკურსანტები მოამზადონ შემწვარი კარტოფილი ისე რომ მხოლოდ მათი იყოს გადაცემის პირველ ეტაპზე გამოვლინდება წყვილი რომელიც მოიპოვებს ლიდერის სტატუსს სწორედ ეს წყვილი გადაწყვეტს აუტსაიდერი მონაწილეების ბედს გადაცემის მეორე ეტაპზე კონკურენცია კიდევ უფრო მეტია დაძაბული პაიქრობის პარალელურად კი ჟიური კვლავ რთული გადაწყვეტილების წინაშე დადგება არის რაღაცა სასწაული ჯგუფების შეკრება, იმით რომ არაჩვეულებრივი მონაწილე ყავს ცელს, ანუ ყოველ სეზონს ეგ ვამბობ და მართლა ეგრეა. ვაკ ისეთი ტური რომელიც არასოდეს არ ჰქონია, ცოტა გვეშინია, იმით რომ ვიცეს რაღაც 50-მდე ნამუშევრის გასინჯვა, ამიტომ ეს ფანტასტიკური ყავს დავწერთ. მეგაშოუს დღეს ერთი წყვილი უკვე დაემშვიდობება. ვინ დატოვებს კულინარიულ ომს ბრძოლის დასაწყისშივე და ვისი კერძი იქნება საუკეთესო. ნახავთ დღეს 22 საათზე ყველაზე ცხელ შოუში ფორმულაზე.